ნეშტთა მეორე წიგნი თავი პირველი გაძლიერდა სოლომონ დავითის ძეს თავის სამეფოში უფალი მისი ღმერთი იყო მასთან და დიდა დაამაღლა იგი მომხმო სოლომონმა მთელ ისრაელს ათას ისთავებს ას ისთავებს მსაჯულებს მთელი ისრაელის ყველა წინამძღოლს და მამის სახლთა თავკაცებს გაემართნენ სოლომონი და მასთან ერთად მთელი კრებული იმაღლობისკენ რომელიც გაბაონშია რადგან იქ იყო საკრებულო კარავი მოსემ უფლის მსახურმა რომ გააკეთა უდაბნოში ღვთის კიდობანი კი დავითმა მისთვის გამზადებულ ადგილზე გადაიტანა კირიათიეყარიმიდან რადგან იერუსალიმში გაშალა მისი კარავი ხოლო სპილენძის სამსხვერპლო ბეცალელმა ურიხურისძის ვაჟმა რომ გააკეთა უფლის სავანის წინ იდგა და წავიდა სოლომონი და მთელი კრებული რომ უფლის სახე მოეძებნათ ავიდა სოლომონი უფლის წინაშე სპილენძის სამსხვერპლოსთან საკრებულო კარავთან რომ იყო და ათასი სრულად დასაწველი აღავლინა მასზე იმავე ღამეს გამოეცხადა ღმერთი სოლომონს და უთხრა მთხოვე რა გინდა რომ მოგცე უთხრა სოლომონმა ღმერთს სიკეთით და წყალობით ავსებდი დავითს მამა ჩემს მის ნაცვლად კი მე გამამეფე უფალო ღმერთო ახლა აღსრულდეს შენი სიტყვა დავითს მამა ჩემს რომ უთხარი რადგან მიწის მტვერივით აღურიცხავ ხალხზე გამამეფე მომეცი ახლა სიბრძნე და ცოდნა რომ გავდიოდი ამ ხალხის წინაშე და შევდიოდე რადგან ვის შეუძლია განსაჯოს ესოდენ მრავალრიცხოვანი ხალხი უთხრა ღმერთმა სოლომონს იმის გამო რომ გულში ეს გქონდა და არ ითხოვე სიმდიდრე და ქონება პატივიან შენი მტრების სული არც ხანგრძლივი სიცოცხლე მთხოვე არამედ მხოლოდ სიბრძნე და ცოდნა ჩემი ერის მართვისთვის რომელზეც მე გაგამეფე მოგეცა სიბრძნე და ცოდნა თან ისეთ სიმდიდრეს ქონებასა და პატივს მოგანიჭებ რომლის მსგავსი არც შენამდე მყოფ მეფეებს ჰქონიათ და არც შენს შემდეგ ექნება ვინმეს დაბრუნდა სოლომონი იერუსალიმში გაბაონის მაღლობზე მდგომი საკრებულო კარვიდან და მეფობდა ისრაელზე შეკრიბა სოლომონმა ეტლები და მხედრები 1400 ეტლი ჰქონდა და 12000 მხედარი ჰყავდა საეტლო ქალაქებსა და თავისთან იერუსალიმში განალაგა ისინი ოქრო და ვერცხლი რიყის ქვას გაუთანაბრა იერუსალიმში კედარი კი სიკომორის ხეს დაბლობში რომ ხარობს ეგვიპტიდან და კევედან იყო მოყვანილი სოლომონის ცხენები მეფის ვაჭრები კეველი კაცებისგან ყიდულობდნენ ცხენებს საფასურით ეტლი 600 ვერცხლად ამოჰყავდათ ეგვიპტიდან ხოლო ცხენები 150 ვერცხლად ამავე ფასში ამარაგებდნენ ისინი ხეთელთა და არამელთა მეფეებსაც